გამარჯობა. გამარჯობა. აი, მითხრეს. რა. ძალიან სასიამოვნოა თქვენთვისაც. ეს გაბატონ თანახმა გადაღებაზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით. მადლობა თქვენ. ხო. ძალიან მაგარამეს ვაპირებთ. ძალიან მაგარ რაღაცას გავაკეთებთ. ხო. აიცით რა, მე ძალიან გამეხარდება თუ რამაში გამოგადგები. რა თქმა უნდა, უკვე დამეხმარეთ. და მაინტერესებს სად გავა ეს ყველაფერი. აა, ეს პროექტი არის ინტერნეტ პლატფორმაზე. აჰა. ხო. დავიწყოთ უკვე არა? აი ახლა უკვე და შეი. მარო. და კამერა. სად არის ჩემი პროდიუსერი? დაუძახეთ რა თუ შეიძლება. კამერა? უკაცრავად. კამერა ერთი იქ არის დამონტაჟებული. და მეორე ჩემი ტელეფონი. აი იქ. მარო, ეს მაროა, ჩემი პროდიუსერი. ჩვენ უკვე ვიღებთ? არა, არა, ეხლა ჩავრთავთ, რომ დავიწყებთ, იმასაც ჩავრთავთ. ჩვენ არ იმედი ვუყურებთ, ჩვენ მივხედავთ. არა, როგ მე კი. ცოტა ნერვიულობ. აი თან მიხარია რაღაცა. მე რაღაც ვერთა? რა ვშავს? ეხლავე? ნორჩა რა გჭირს? რა ვიცი, შენ ტელეფონს რა ჭირს თორა? ჩემ ტელეფონს არაფერს. ნორჩა ნორმალურად გამოვიყო. ფანტასტიკურად გამოიყურებით. რა უნდა რა? ჩვენ ესეთი გეგმა გვაქვს, რომ რა შეიძლება მაკიაჟი არ ვიხმაროთ და არაფერი. ნუ ხო. რაზე უნდა რო რა ხო რა უნდა? შეესახებ დიაგნოზის შესახებ, როგორ შეხვდით ამ ყველაფერს, ოჯახის წევრებს რა რეაქცია ჰქონდათ? უკრაც არაფერი ახალი. ხო, გასაგებია. მზად ხართ? დავიწყოთ. 1 2 3. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი, გვარი და რა თქმა უნდა დიაგნოზი. რომ გითხრათ რა თქმა უნდა. ქეთო კოპახიძე. ძალიან ნერვიულობ უკვე რა. არა, ხო. თქვენ გიყურეთ თუ ის? მე მიყურეთ კი. ხო. დედა ჩემი ავად რომ გახდა, მაგრამ არც ერთხელ არ მიტირია. სექტემბერში გარდაიცვალა. მეზობლის ქალმა თქვა მიცვალებულის სახე. მიცვალებულ სახე რო არ შეეცვალოს, მარილიანი საფანები უნდა დაატოთ და აი მახსოვს ესე ტილოს ვასველებდი, წურავდი და ვადებდი. ვასველებდი, წურავდი და ვადებდი ვასვლ. ხომარიკა. რავი რა მჭირს. აი ინტერვიუ მივაცი და გული მაგაჭუღებული ხო? რა ინტერვიუ და ისა. ნიტაჯაში იყო მოსული და ჩამწერეს რა, ხო. აა რავი, ყველაფერი დედაზე, მამაზე, ჩვენზე. ხო, უთხარი, რომ კიბო მაქვს, ხო. აი, მარე კარა დაგემართა რა, მასტექტომიის შოუა რა. ვაიმე დედა. მოიცა ერთი წუთი, ბავშვებმა ხო არაფერი არ იციან, მარიკა, რა სისულელე გავაკეთეს, ღმერთო ჯემო, რა გავაკეთეს. ალო, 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 აი ყურმელი რა. ალო, ქეთო ვარ, კობახიძე, ნახევარი საათის წინ რო ჩამწერეთ, ხო გახსოვთ? მარო, თქვენ ბრძანდებით? ალო, გესმით ჩემი? აა, დიახ, პრობლემაა. დიახ, არაფრით არ შეიძლება რომ ეს ინტერვიუ გავიდეს. აი, იცით, არაფ Алло. Алло. Алло.
Алло.